თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. სულ მალე ქვეყნის მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაცია გაიმართება. სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებამ, რომ ეს ცერემონია თელავში გაიმართოს, არამარტო გურჯაანელები, სხვა პოლიტიკური ოპონენტებიც გააოცა. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. მართალია, საქართველოში საპროტოკოლო ღონისძიებათა მოწყობის წესი განისაზღვრება კანონმდებლობით, მაგრამ ახლა ამას დიდი ტრაგიკული მნიშვნელობა არ აქვს, რადგან პრეზიდენტის პოსტისადმი ძალაუფლების შესუსტებასთან ერთად, თუსად გაიმართება ინაუგურაცია, ეს საკითხიც მიანელა. მაგრამ რატომ კახეთი და თელავი? ეს კითხვა აწვალებს ოპოზიციას და უბრალო მსმენელსაც. თავად ზურაბიშვილი ცხადია ამ ყველაფერს გაბრაზებული თელაველების პატივისცემით ხსნის, მაგრამ საკმარისი არგუმენტი და მოტივაცია სხვების მსგავსად არც მე მგონია. თუმცა როცა ადმინისტრაციის უფროსად ლაშა ჟვანია სხილვა ქსურს, არ გამორიცხავ, რომ მართლა ოპოზიცია არაფერ შუაშია და უბრალოდ ერეკლე სასახლეში აღსაღდრება, მართლა შეიძლება იყოს მონარქისტულ, თამარ მეფისტურ და ლევან ვასაძისტურ რაღაც აკვიატებად. პრეზიდენტის მომავალმა ადმინისტრაციამ ინაუგურაციის ადგილის შერჩევის მიზეზად დეცენტრალიზაცია და რეგიონების ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართულობის სურვილი დაასახელა. და ეს მაშინ, როცა სწორედ, რომ ინაუგურაციის შემდეგ დასრულდება საქართველოს ისტორიაში ძალაუფლების ცენტრის დედაქალაქიდან გადატანის ყველაზე მასშტაბური რეფორმა ქუთაისში, პარლამენტის გადატანით. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, სწორედ რომ პარლამენტი ქუთაისიდან თბილისში გადავა. თუმცა თავი რომ არ მოვიტყუოთ, თელავის შერჩევის გაუცხადებელი მიზეზები შესაძლოა მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს უკავშირდებოდეს და ამის ორი მიზეზი არსებობს. პირველი, 16 დეკემბერს ოპოზიციას დედაქალაქში წინასწარ აქვს დათქმული საპროტესტო აქცია. ამავე დროს პარლამენტის წინ გაშლილია კარვები, რომლებიც თბილისის მერიის დახმარებით კეთილმოეწყო კიდეც. და მეორე, ასევე შესაძლოა, მამანის აზრით, უფლებამოსილების მიხედვით დაკლინებული ინსტიტუტი აღარ იმსახურებდეს მასშტაბურ ცერემონიას და პომპეზურობას დედაქალაქსა და საკანონმდებლო ორგანოში სჯობს ისევ რეგიონები. თავად არჩეულმა პრეზიდენტმა თელავზე არჩევანის შეჩერება იმითაც ახსნა, რომ თელავი წააგო და ახლა სურს იმის ჩვენება, რომ ყველას პრეზიდენტია. თუ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, ოპოზიციის კანდიდატმა გაიმარჯვა რუსთავშიც, სადაც კანდიდატმა თელავზე ლამის ორჯერ მეტი, 28000-ზე მეტი ხმა მიიღო. ერთი სიტყვით, რატომ თელავი მეტ არგუმენტებს ითხოვს და ამ დრომდე გაურკვეველია. ერთი კი ვიცი, ამ გადაწყვეტილებით გურჯაანელებს გავანაწყენებთ ყველაზე მეტად. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.